არსებითი მნიშვნელობა არ აქვს პრეზიდენტის სადიცხოვრებს. თავი გააკეთოს საქმე. ქვეყნისათვის სასიკეთო. ხუთქვემანდო ეს არის ხალხის ფულით გააკეთებული და რა უნდა იქ პრეზიდენტი? ნამდვილად არ უნდა. თქვენი აზრით რისთვის შეიძლება ეს შენობა რო იყოს გამოყენებული? ახალგაზრდებისთვის. კულტურული ცენტრი შესანიშნავი. თვითონაც თქვა მაგი რომ არავის არ შემთხვევაში არ ვიცხოვრებ იქ და ეს უნდა იყოს საქართველოს ამერიკის უნივერსიტეტი. ეთანხმებით თქვენ ამას? მე ვეთანხმებ, დიახ. მე მგონი იქ უნდა იცხოვრებ. რა თქმა უნდა. რა ვიცი, ალბათ უნდა იცხოვროს, რახან აშენებულია და უკვე რაღაც დამატებითი ხარჯები სახელმწიფომ არ უნდა გაიღოს, მაინც რეზიდენციისთვის არის მორგებული ხო პირობები და ეხლა რაღაცა სხვა სარგებელს ეგ შენობა მე მგონი ვერ მოიტანს. დღეს ასევე თქვას, რომ შეიძლება ტექნოლოგიური უნივერსიტეტი განთავსდეს ამ შენობაში, ამასთან დაკავშირებით რაღაც. არ ვიცი, საქართველოში ზოგადად არის კადრი, რომ ტექნოლოგიური უნივერსიტეტი მართოს, იმიტომ რომ მე მგონი არ არის ჯერ მე მგონი და ტელევიზორში იყო რომ მაგას უთმობს ქართულ ამერიკულ ინსტიტუტს და ძალიან კარგი, იმიტომ ახალგაზრდება ახალგაზრდებს ახალგაზრდებისთვის არის ჩვენი ქვეყანა და ძალიან კარგი მიმართულება მისცა რომ ახალგაზრდებს დაუთმო. ანუ ეთანხმებით თქვენ ამას რომ ვეთანხმები რომ არ უნდა იცხოვროს და სადაც თვითონ თქვა კანცელარიაში ნამდვილ სწორი გადაწყვეტილება მიიღო. ეს ძალიან უზარმაზარი შენობა. იქ შეიძლება გამოფენა უნდა იყოს. კიდე უცხოელებთან შეხვედრები. ეს უცხო არის. ეს ჩემი აზრია. უნდა იცხოვროს. თქვენ რას ფიქრობთ? მეც იმას ისა პრეზიდენტის და ვინც პრეზიდენტი იქნება იმ უნდა იცხოვროს. თუ არა და მასი სხვა უკეთეს საქმის ადგომიყენი. კი, რატო არა? არა ჩვდის ნამდვილად და იცხოვროს იქ. თავის განსაცმელია მიუთში იცხოვებს თუ არა. ჩემთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს იცხოვებს თუ არა.